Magis am avut ce m-am megobrebat, aros arhis umrebat, aros arhis camon terebat, ce nu-mi popebit aros arhis în medet quen. Da, ce unde se vechi tot oșo zent aros, concretul pirov ne baze. Mehlar sau prop artniorze, da, se șemdet, mehlar sau prop concretul pirov ne baze, vinți migaciniat, rom, quen smimart, ragat snairat, canscove bulatari, canscobili. Da, vnahot, aba, șevekit, ca te-ai oșoț în taros, rugor arist, când suntem alte sadamieni, gansko bilida, rasurs. Vnahot, aba, vinari sajto, te sadamieni, rugor pirovneba, vnahot. Vinari se sadamieni, rugor pirovneba, da, și mdek, da, vihmar, schvat, arosat. Vnahot, rugor pirovneba. Nahet, ეს ადამიანი არ ამჟღავნებს, აი ჩუმად არის. Არ ამჟღავნებს კიდე ბოლომდე რასურს თქვენს მიმართ, იცით? Აი იტანჯება, შეიძლება ითქვას, აი ესე გრძნობს თავს. Nahet, შეხედეთ. Გამონთავისუფლება სჭირდება მის გრძნობებს, თორე არ ვიცი, გადაიწובה მე მგონი. Აბა ნახოთ თქვენს მიმართ როგორ არის განწყობა, თქვენ რას გისურვებდათ, აი თქვენ, მოდით აი ასე ეს შეკითხვა დავსვათ, რომ მე მივხვდე რა გზნობით არის თქვენს მიმართ, რას გისურვებდათ, აბა ნახოთ, რას გისურვებდათ, ნახოთ აბა, რას გისურვებდათ, ყი ეს შეტრიალებულია ეს ერთი არკანი, აი ესე შემდეგ. Da, scuate joris, am pironi bisohore, bașiragat, ahali periodi, itzreba, ahali etapi, itzreba, da, e saris, zalian, iseti, gardam, tehi periodi, ragat, gansat, steli, ragat, iseti, saner, fiulo. Și el bașe, oare bolițari, ma gram, ai vnahot, aba, ras, ghisurvet, aba, vnahot, ras, ghisurvet, esa damian, i vnahot, rucurari, gans, obilit, cu esmimart, ras, ghisurvet. Ესა და მენ ჩამოყალიბებული პიროვნება და იცით რა დიდი ხანია იამ დიდი ხანია გიცნობთ დიდი ხანი და შეიძლება ითქვას რომ აი ურთიერთობაში ხართ უკვე კიდევ ვამბობ არ ვაკონკრეტებ ეს პარტნიორია თუ არა ჯერ არ ჩანს აქ პარტნიორია თუ ვინ არის აბა ვნახოთ რას სურს ამ ადამიანს თქვენთვის რას გისურვებდათ Am ადამიანს თქვენი დახმარება სურს. თქვენი დახმარება, იმიტომ რომ მის თვალში თქვენ ხართ როგორც ბავშვი, რომელიც ბევრ შეცდომებს უშვებს. თქვენი დახმარება უნდა. თქვენ არ უშვებთ ამ ადამიანს თქვენ ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი, თქვენ როგორ ხართ მის მიმართ განწყობილი, აბა ვნახოთ შევეკითხოთ ერთი. თქვენ როგორ ხართ მის მიმართ განწყობილი? Ეს ადამიანი ხედავს რომ თქვენ ძდარ ნაბიჯებს დგავთ და შეიძლება აი ამ ნაბიჯებს გადაყვეთ. Რაღაცნაირად აი ესე გონია, ესე არის დარწმუნებული და ძალიან არის განცდებში, იცით? Არ ვიცი აბა, რატო ხედავს ასე? Ნამდვილად ამ გზაზე დგა ხართ? Ну, ხო, არ ვიცი. Აბა ვნახოთ, ესე იგი, რას ვეკითხებით? Თქვენ როგორ ხართ ამ ადამიანის მიმართ ხო განწყობილი? Მეგობრულად. Აი ნახეთ. Მეგობრულად ხართ. Თითქოს სამყაროს უხარია თქვენი ერთად ყოფნა. Ეს არის ჰარმონიული ურთიერთობა. Გეტყოდით რომ აი მართლა კარგი მეგობრული, სულიერად მენტალურად ძალიან ისეთი მაღალ დონეზეა ეს ურთიერთობა, ეს გრძნობები. Მაგრამ ამ ადამიანში აშკარად ეს ადამიანი თლიანად კიდე ვერ გამოხატავს ამ გრძნობებს. გესმით თქვენს მიმართ? Აი რაღაცნაირად უნდა თქვენი შველა. Vnahot aber ti ragan vitareba ekneba amurtiertobas. Ragan vitareba ekneba amurtiertobas vnahot. Kho, aks ragatsa ganvitareba, motpineba, motminebis rezhimshia. Motminebis rezhimshia es adamien da eludeba ragatsa movlenebis ganvitarebas. Rogor ikneba, ra ikneba, ranairat ikneba. Modit, aba upro met informaciis gasagebat, gadavidet ekhla sva taroze. Ra unda am pirovnebas. Vnahot, romeli taro avigo ekhla.
Ai da ușat clasicul Rider Waite avihot. Ai es. Pirovneba, romelits tkvenze nerviulobs. Ra gznobebit aris tkvens mimart nakhot. Ra gznobebit aris tkvens mimart, pirovneba, romelits tkvenze nerviulobs. Ეს ადამიანი იბრძვის იმისათვის, რომ აი რაღაცა პრობლემები უნდა რომ გადალახოს, მაგრამ საბოლოოდ მაინც გამარჯვებული გამოდის, იცით? Აი თქვენთვის იბრძვის, თქვენთვის იბრძვის თუ რაღაცა პრობლემების გადასალახად. Მოკლედ, ნერვიულობს ეს ადამიანი ამ სიტუაციაში, ამ ურთიერთობაში. თქვენსა და მას შორის, აი ხო მეგობრობაც არის, ხო? მაგრამ როგორც იმაში რომ არის ოთარანთქვევში, როგორ მიუწვდებოდით საში ვარსკვლავსო, რაღაც აი ისეთ დღეში, ისეთ მდგომარეობაშია ეს ადამიანი. თითქოს როგორ მოგწვდებათ, რაღაცა დიდი დისტანციაა თქვენ შორის. მეგობრობა არის, საუბრები არის, მაგრამ ვერა რა, აი დიდი დისტანციაა თქვენ შორის. მიუხედავად ახლო მეგობრობის, ახლო გაგებისა, საუბრებისა, მაინც არის რაღაცა დიდი დისტანცია. Თან თითქოს აი ამ ადამიანის მონდომება ჩანს, რომ რაღაცა გადალახოს, აი ეს რაღაცა ბარიერები და თქვენთან ახლოს მოვიდეს. აბა ვნახოთ, თქვენი სურვილი რომ მოვიდეს ახლოს, ხო? აბა ვნახოთ, არის თქვენი სურვილი რომ მოვიდეს ახლოს. თქვენ უფრო აგვერდებით ამ სიტუაციას, როგორ დამკვირვებელი ისე ხართ. Თქვენ თითქოს თქვენ თქვენი გზა გაქვთ, მას თავისი გზა აქვს. ეს გზები სხვადასხვა მიმართულებით მიდის, მაგრამ ხართ ერთად. დამკვირვებელი როგორც ასეთი, აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც. თქვენ და ის, ან თქვენ ხართ ის და ან ის არის ის. შეიძლება თქვენ ხართ მამაკაცი, ხო, ვინც მიყურებ და შეიძლება ქალიც. Მე არ ვაკონკრეტებ ახლა ქალს ვისაუბრები თუ მამაკაც. Თქვენ შორის არის დისტანცია. მაგრამ ორივე ხართ რაღაც ერთ ინფორმაციულ ველში ამ საუბრებით. არ ქონიათ შემთხვევა, რომ დავუშვათ, გაგიფიქრებიათ მასზე და ამ დროს დაურეკავს, ხო? აი რაღაცა ესე. იმიტომ რომ ის გრძნობს თქვენს ფიქრებს. ახლოს ხართ აზრობრივად, მენტალურად ერთმანეთთან ახლოს ხართ. ენერგოინფორმაციული ველი თქვენ შორის არის ძალიან ახლო. Მოდით ახლა კიდევ რას შევეკითხოთ, აბა, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა და საერთოდ თუ გაქვთ თქვენ სურვილი რომ საერთოდ განვითარდეს ეს ურთიერთობა? როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? ესე იგი, საუბრობთ რაზე? მისი სურვილი თქვენს მიმართ როგორც უნდა რომ იყოთ? და კითხვის ნიშანი. Ну, ашкарат გამოიხატა, რომ ამ ადამიანს სურს, რომ იყოთ კარგად, იყოთ ბედნიერი. ზრუნავს თქვენზე. ნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში. ეს ადამიანი თქვენი ბედი იქნება. აი. თქვენი ბედი იქნება, თქვენი მეორე ნახევარი იქნება ეს პიროვნება. როგორ იგრძნობთ თავს მასთან ერთად? საკურთხეველი ჩანს, ჯვრის წერა და ქორწილი. Ძალიან საინტერესოა, ძალიან კარგია. Ესე იგი, თქვენი პარტნიორი თქვენზე ზრუნავს, ის არამჟღავნებს თავის გრძნობებს, ის გიმალავთ, ბოლომდე არაჩენს თავის გრძნობებს, იმიტომ რომ ეშინია თქვენ არ გახვიდეთ მისგან და როგორც წაკითხული წიგნი ისე არ დახუროთ ეს თემა. როგორ შიშებშია, როგორ ეშინია. Ძალიან ჭკვიანი ადამიანია, შეიძლება ითქვას, უფრთხილდება აი ამ გრძნობას, უფრთხილდება ამ ურთიერთობას და ძალიან ჭკვიანურს აკეთებს, რომ უფრთხილდება და არ ჩქარობს. გაგვირდებათ თქვენ და თქვენი ურთიერთობა, ნუ დაგვირგვინდება ისე, როგორც უნდა დაგვირგვინდეს. საკურთხეველი, ჯვრის წერა, ქორწილი და ასე შემდეგ. და ეს არის, მინდა გითხრათ, შესანიშნავი მამაკაცი, შესანიშნავი მეუღლე გეყოლებათ და შესანიშნავი мама თქვენი შვილებისთვის. აი ესეთი ორი არკანი ამოვიდა, ბედნიერი. Да, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის შეძენა, გამრავლება
Ai ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგებო, ძალიან ძალიან მე სიამოვნა, ძალიან. თითქოს რაღაცა წარმოვიდგინე, იცით, აი სიტუაცია თავიდან ბოლომდე, რაღაცა თვალწინ გადაიშალა, რაღაც როგორც კადრები აი ესე. Მოკლედ, თქვენ ბედნიერი იქნებით ამ ადამიანთან. Გამოხატეთ თქვენი სამეშტილება ვიდეოს ქვემოთ, მოგეწონა თუ არა. Ეს საჯარო გაშლა, გამოხატეთ თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია. Პირველ რიგში თქვენთვის, რომ ეს მშვენიერი, ეს ბედნიერი დასასრულით, ეს ინფორმაცია ასრულდეს თქვენთან მიმართებაში და რეზონირდეს. ვისაც გენიშნათ, რა თქმა უნდა, ვისაც გენიშნათ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი თითოეული ლაიკი, თითოეული მოწონება ჩემთვის დიდი მოტივაციაა და ტაროს არხისთვის წარმატების გარანტია. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ვისაც გნებავთ, რომ პერსონალურად, ინდივიდუალურად გავშალოთ ტარო თქვენს ბედნიერებაზე, პირადად თქვენს ცხოვრებაზე, დამირეკეთ 599-577-343, დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Და დამშვიდებულიც რომ გეცოდინებათ უკვე რომ აი ასე განვითარდება თქვენი აი ეს ურთიერთობა. Რამდენადაც ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება და მოკლედ აი ასე ტაროს შეუძლია ეს. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.